გეიმინგი და ზოგადად mobile gaming-ი. მე მგონი ძალიან ბევრი ძახის იმას, რომ smartphone-ზე gaming-ი სისულელია და ფაქტობრივად არ არსებობს. თუმცა, როგორც ვიცით, ძალიან ბევრმა დაიწყო მწარმოებელმა smartphone-ების წარმოება, რომელიც კონკრეტულად gaming-ზეა გათვლილი, რაც მე მგონი სულ სხვა რამეზე მეტყველებს. მე პირადად არ ვარ gamer-ი, თამაშები არ ვიცი, არ თამაშობ არასდროს, არც მითამაშია, მაგრამ მაინც დამაინტერესა ამ თემამ და ორი საინტერესო smartphone-ი მინდა შევადაროთ დღეს ერთმანეთს, რა თქმა უნდა, gaming-ის კუთხით. ეს არის Xiaomi Black Shark 3. ძალიან სწრაფი, ძალიან განსხვავებული დიზაინის მქონე smartphone-ი და ერთ-ერთი პოპულარული gaming სფეროში. და მეორე ეს არის ZTE, ან ZTE, ან ZTE, ყველა სხვადასხვანაირად ეძახით, მაგრამ ZTE Red Magic 5S. ესეც უფრო განსხვავებულად გამოიყურება, მე მგონი, და ორივეს ესეთი gamer-ული დიზაინი აქვს. მოკლედ, მოდი ეს ორი smartphone-ი შევადაროთ დღეს ერთმანეთს. მოდი მაინც ძირითადი თემა ამ ორივე smartphone-ის იქნება gaming-ი და სხვა დანარჩენ რაღაცებზე უბრალოდ უცებ გავირბინოთ, როგორც იტყვიან. და პირველი, რა თქმა უნდა, დავიწყოთ დიზაინით, იმიტომ რომ მაინც რაც არ უნდა იყოს ტელეფონი, როცა გვიჭრავს ხელში და ტელეფონს როცა უყურებთ, რა თქმა უნდა, დიზაინის ხრივ ვარჩევთ ჯერ და მერე სხვა დანარჩენს ვაკვირდებით. პირველ რიგში მე დავიწყებ, რომ ორივე ძალიან უცხოდ გამოიყურება და რაღაცნაირი მართლა ისეთი უხეში და gamer-ული ფორმები აქვს ორივე smartphone-ს, შეიძლება ესე უწოდო. ნამდვილად ესე თქვა, ჩემ სტილში არ ჯდება არც ერთი, ანუ არ მომწონს მაინც და მაინც რომელიმე, მაგრამ ყავს ამას თავის ფანები და ძალიან ბევრს სწორედ ესეთი დიზაინები მოსწონს. რა თქმა უნდა, ორივე მეტალი smartphone-ია, საკმაოდ მძიმე და ორივეში ხვდება შუშა უკანა პანელზე, ნუ წინაც რა თქმა უნდა, მაგრამ უკანა მხარეზე მაქვს საუბარი. და ესეთი ძალიან გამძლე და ხელში როგორც კი ვიღებთ ორივე smartphone-ს, გძნობთ რომ რაღაცნაირი მძლავრი და საკმაოდ ძლიერი smartphone-ი გვიჭირავს ორივე შემთხვევაში. მოდი ხა ZTE-ს გადავდებ და Xiaomi-ზე ვილაპარაკოთ. საკმაოდ სქელი smartphone-ია, საკმაოდ მძიმე smartphone-ია. მაგრამ იმას აღვნიშნავ რა არ მომწონს ჯერ. ის არის რომ აი ჩარტვის ღილაკი არის აი აქ. ანუ ტელეფონი გუჭირავს ხელში ესე. ნუ მე მიჭირავს ესე. და ჩარტვის ღილაკამდე მისაცნობად აი ესე მიწევს გაკეთება. მოკლედ ძალიან ზევით არის. არც ისე კომფორტული არ შეიძლება ესე როცა გუჭირავს მაღაზია გათვლილი, მაგრამ მაინც მგონია რომ 90% ხელი ტელეფონი მაინც ესე გუჭირავს ხელში. ამიტომ ცოტა ზევით არის და არც ისე კომფორტულია. ნუ თითქმის იგივე შემიძლია თქვა ამაზეც, მაგრამ აქ ის არის რომ უფრო ქვევით არის ღილაკი და ცოტა უფრო ქვევით გვიწევს თითის ჩამოწევა smartphone-ის თამაში ხელში და ესეც ცოტა არაკომფორტულია. ნუ ალბათ ესეც მიჩვევადია და ბევრს არ ექნება ესეთი პრობლემა. სხვა შემთხვევაში არაფერი განსაკუთრებული არ აქვს ამას ვიზუალურად, გარდა იმის, რომ უკანა პანელზე გვაქვს ესეთი RGB LED განათება, რომელიც სიმსიმებს თამაშობს, შეგვიძლია ფერები ვცვალოთ ამ ყველაფერზე, როცა თამაშობთ, რა თქმა უნდა, ესეც რაც პულსირებს, რაღაც ანიმაციები აქვს, ასე შემდეგ, მოკლედ ყველა ხვდება, რომ რაღაცა მონსტრი გუჭირავს ხელში და რაღაცა სერიოზულია შიგნით ნამდვილად. ანუ ყველა მხარეს გვაქვს Type-C შესაძერებელი და რაც თავარია 3.5 მილიმეტრიანი აუდიო ჯეკი გვაქვს ამაზეც და ამ smartphone-ზეც. მე მგონი ამ ანუ gaming სფეროში ნამდვილად საჭიროა აუდიო ჯეკის ქონა ტელეფონზე, იმიტომ რომ ანუ ვიცით რომ მაინც Bluetooth ყურსასმენები რაც არის, რაღაც დაყონება აქვს ხოლმე ძირითადად თამაშის დროს და არა მარტო, ამიტომაც მე მგონი ეს უფრო უკეთესია რაღაცის მოსმენა და ბევრად უფრო დაყონების გარშემო უსმენ და უფრო ითამაშებთ. ну Xiaomi-ზე კიდე ერთი ის არის რომ ხელში როცა გუჭირავს ტელეფონი იმდენად ისეთი ერთნაირი დიზაინი აქვს ორივე მხრიდან რომ ვერ ხვდებით რომელი მხრიდან არის სწორი ტელეფონის დაჭერა და ძალიან ხშირად არასწორად ვიღებთ ხოლმე ტელეფონს ალბათ ხედავთ ხარ რომ აი აქედანაც და აქედანაც იგივენერად გამოიყურება და ეს ღილაკები ისეთი პატარაა გვერდებზე რომ ვერც ხედავ ზოგჯერ რომელი მხრიდან უნდა დაიჭირო ტელეფონი. Red Magic რაც შეეხება, აქ უფრო ცოტა უფრო ფუტურისტული დიზაინი აქვს, მე მგონი, იმასთან განსხვავებით, იმიტომ რომ, ნუ, გვაქვს ჯერ ერთი ესეთი უცნაური ჭრილები, რაც მე მგონი ყველა smartphone-ში არ ხვდება, ეს არის გაგრილების ჭრილები, შიგნით ხვდება პატარა ესეთი პროპელერი, ალბათ ძალიან ბევრმა იცით რაზე არის საუბარი, რომელიც სიმართლე გითხრათ, მე მგონი მუშაობს, იმიტომ რომ თითები არ მაქვს დამწვარი, ძალიან ბევრი ვითამაშე და ტელეფონი არ გახურებულა ფაქტობრივად. მაგრამ ერთი ის არის, რომ აქ არ გვაქვს ესეთი რამე. და არც ის არ გახურებულა მაინც და მაინც და არ ვიცი რამდენად მუშაობს მაგ შემთხვევაში. შეიძლება სულ არ ხურდება. მეტად რომ ჩიპსეტები ერთი და იგივეა და ერთი და იგივე დატექტით ვამუშავებდი ორივე smartphone-ს. ნუ კაი, და კიდე აი ეს არის, აი აქ ორი ცალი გვაქვს ტრიგერი. მოკლედ ამ ორ სენსორულ ღილაკზე შეგვიძლია რაღაც რაღაცები მივაბათ, მაგალითად თამაშის დროს სროლა, მიახლოება, სირბილი, ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან ბევრ რამეზე შეგვიძლია მივაბათ და თავიდან მეგონა რაღაც არს არა, ანუ არ არის საჭირო საერთოდ ესეთი რამე, მაგრამ შევეჩვიე და საკმაოდ გამოსადეგარია და
მოკლედ შეჩვევადია და მე მგონი ძალიან კაია. Ну, რა თქმა უნდა, Black Shark-ს შეგვიძლია ეგეთი რამე გავაკეთოთ უბრალოდ, დამატებით აქსესუარების ყიდვა გვიწევს და მე გვაქვს მაგის საშუალება. Да, არ ვიცი, აქ უკვე გვაქვს, აქ არ გვაქვს. Да, მთავარი ის არის, რომ ორივე smartphone-ზე გვაქვს ესეთი ღილაკი, აი ესეთი. რომელსაც გადავყავართ gaming რეჟიმზე. ანუ gaming რეჟიმი, Shark Space-ი, ერთი და იგივე რაღაცა, მაგაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეხლა პირდაპირ გადავალ, ну, რა თქმა უნდა, ეკრანებზე, იმიტომ რომ ეკრანს უყურებთ პირველ რიგში. ეკრანი ორივე smartphone-ზე 6 და 6 ინჩიანია, Super AMOLED-ია, ორივე ძალიან ნათელი ეკრანია და ძალიან კონტრასტულია. ფერების ხრივ ძალიან კარგად არის ორივე დაკალიბრებული, რა მე დიდი განსხვავება მაინც და მაინც ვერ ვნახე და განათებაც სრულად საკმარისია ორივე smartphone-ზე ყოველდღიურ გამოსაყენებლად. ძალიან კაი ბალანსია, თან პლუს ის არის 90Hz-იანი განახლების სიხშირე აქვს ორივე smartphone-ს, რაც ბევრად უფრო უკეთესია ვიდრე ჩვეულებრივი 60Hz. Да, კიდე ბონუსად Red Magic-ს აქვს ის, რომ აქვს დამატებით კიდე 150Hz-იანი განახლების სიხშირე, რაც უფრო უკეთესია წესიდან რიგით. Ну, მე პირადად ვერ ხედავ მაინც და მაინც დისხვაობას მათ შორის, შეიძლება ვინმე ხედავთ და უკეთესი იყოს ეს თქვენთვის, მაგრამ ჩემთვის არანაირი სხვაობა არ არის ფაქტობრივად და თამაშებში დიდი რაღაც ვერ ვნახე. კიდე იმას აღნიშნავ, რომ გვაქვს stereo speaker-ები. ანუ Black Shark-ზე ნახეთ რა ხდება, ორივე დინამიკი ხმას წინ გვაწვდის. ანუ თამაშის დროს ბევრად უკეთესია და ყველაფერი უფრო კარგად ისმის ვიდრე Red Magic-ზე, იმიტომ რომ Red Magic-ზე ერთი დინამიკი ქვევით ისვრის ხმას და თამაშის დროს ერთი აქეთ ამხარეს ისვრის, ერთი პირდაპირ, ცოტა სხვანაირ ეფექტს გვაძლევს და თამაშის დროს მე პირადად Black Shark-ი მერჩენა ვიდრე Red Magic-ის ხმა. თუმცა ხმის ხარისხობრივად ორი თითმის ერთნაირია. აი, დანარჩენის ხრივ, ნუ კამერები ორივეგან სამია, მაგრამ მოდი არ გვინდა ყველაფერზე საუბარი, იმიტომ რომ პირდაპირ გადავინაცვლოთ წარმადობაზე, რადგან ნუ მაინც ამ ყველაფერს ვყიდულობთ იმისთვის, რომ გქონდეს საუკეთესო წარმადობა და თამაშის დროს არაფერმა არ გაჭედოს და იმუშაოს ისე, როგორც საჭიროა და თან საკმაოდ დიდხანს. Ну, элементы цвრივი 4500-იანი და 4700 მილიამპერიანი ელემენტები გვაქვს ამ smartphone-ებზე. Red Magic-ი იტანება 55 ვატიანი დამტენით, 65 ვატიანი დამტენი აქვს Xiaomi-ს. მოკლედ, ორივე smartphone-ი ძალიან დიდხანს მუშაობს, ორივე smartphone-ი საკმაოდ სწრაფად იტანება და მოდი გადავიდეთ წარმატებაზე. და შიგნით იმალება Snapdragon 865 ყველაზე ფლაგმანური ჩიპსეტი. გვაქვს 8 ან 12 ოპერატიული, 128 256 GB-ის შედამეხსიერება, ორივე smartphone-ზე ერთნაირად არის საქმე და წარმადობაზე ვილაპარაკოთ ახლა. მოდი დავიწყებ Black Shark-ით და Black Shark-ის Shark Space განვიხილა, ოღონდ ამასაც უცებ გავიგებენ. Shark Space-ზე შესასვლელად მხოლოდ და მხოლოდ გადავწევთ Relax და ავტომატურად შევდივართ Shark Space-ში. საიდანაც შეგვიძლია ძალიან ბევრი რამის დაკონფიგურირება და smartphone-ის ბოლომდე გაწურვა. აქედან პირველ რიგში ხედავთ, რომ პერფორმანსი, ანუ წარმადობის გაზრდა შეგვიძლია, გაზრდა. მარჯვენა მხარეს აქედან როგორც კი ავწევთ, გვაჩვენებს, რომ არის მაქსიმალური პოტენციალის გაწურვა ამ ჩიპსეტის, ანუ ბოლომდე აწევს ყველაფერს აბსოლუტურად. და მე მგონი ჯობია ესე ვითამაშოთ ხოლმე. ხო, და კიდე მეორე რეჟიმი აქვს, აქაც იგივენაირად, უბრალოდ გვაფრთხილებს, რომ ტელეფონი უფრო შეიძლება გახურდეს და ასე შემდეგ. მე რა შეგვიძლია შევიდეთ დისპლეიში, აქაც ავირჩიოთ 60Hz-იანი დისპლეი გქონდეს თუ 90Hz-იანი განახლების სიხშირე, ან ავტომატურად გადართოს თამაშებს გააჩნია, რა თქმა უნდა. ან დისპლეი სეტინგები ავირჩიოთ HDR-ი, სტანდარტული ან სხვა. ესეც ძალიან კაია. და ანუ ძალიან ბევრი რამის დაკონფიგურირება შეგვიძლია აქედან, რაც არის მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო იქნება იმ ხრივ თუ რაღაცა თქვენზე გინდათ მოვარგოთ მაქსიმალურად smartphone-ი და თქვენზე ეს gaming experience-ი ანუ თქვენთვის იყოს საუკეთესო. ყველაფერს აბსოლუტურად აქედან დააკონფიგურირებთ, ყველაფერი ისე იქნება როგორც თქვენ მოგწონთ. ამიტომაც არ ვიცი, ამ Shark Space-ში ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია და მოდი თან ჩავთავ PUBG-ს. მაგრამ ძალიან ბევრი მეგონი ამას თამაშობთ. და სანამ ეს ჩაირთვება, გადავალ Red Magic-ზე და ამის gaming რეჟიმზე. აქაც ესე მარტივად ამ ღილაკს გადავწევთ და ჩაირთვება ავტომატურად თავისი space-ი რაც არის. და აქ მაინც და მაინც ბევრი რაღაც ესეთი ფუნქცია არ გვაქვს რაც Shark Space-ში. უბრალოდ შეგვიძლია, ანუ აქ პირდაპირ რასაც ხედავთ აწერია მარცხენა მხარეს cooling fan, ანუ შეგვიძლია ავტომატურად ჩავრთოთ. ეხალბათ გაიგებთ ხმას. ქოისმის. ხო. თანცი ჰაერს უბერავს ავტომატურად აციებს. ნუ მე რა შეგვიძლია აქეთ კონტროლერები და რაღაცეები დავაერთოთ, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, მაგრამ აი აქ, ნუ ამის გარდა აქ დამატებით შეგვიძლია კიდე პერსონალური ცენტრი ნახოთ და აქ სხვადასხვა ინფორმაციას გვაჩვენებს, სად რა გამოიყენა, რამდენი რა იყო
რამდენი ხანი ითამაშეთ საერთო ჯამში და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს არ გვაჩვენებს, მაგრამ ყველაზე საინტერესო და ყველაზე საჭირო რაღაცები, ესე მარჯვნიდან თუ გამოვწევთ დამატებით მენიუს, აქ გვაჩვენებს. რამდენად არის დატვირთული პროცესორი, ჩიპსეტი, ინტერნეტის სიჩქარეს გვაჩვენებს და აქედან შეგვიძლია ჩავართოთ თვითონ ეკრანის განახლების სიხშირე, რომელიც უფრო გვჭირდება. ჩავართოთ, რა თქმა უნდა, ზედა კონტროლერები, რომელიც ზედა მხარეს გვაქვს. ეს თვითონ ისევე ეს გაგრილების სისტემა და სხვა დანარჩენი ისეთი განსაკუთრებული არაფერია. Ну, ავტომატურად შეგვიძლია აქედანვე თან რეკორდი გაუშვათ და ჩავიწეროთ, რასაც ვთამაშობთ. მაგრამ რა ვიცი. მოდი, პირდაპირ ჩავთოთ. თამაში და აკაც. ცოტა ხანი ვითამაშოთ და გაჩვენოთ მე ჩემს დაბეჭილებებს და ვიტყვი რამდენიმე სიტყვა ამ ყველაფერზე. მოკლედ, თამაშის ექსპერიენსი მაინც და მაინც რაღაც დიცხოვებას არ გვაძლევს, მე რაც შევნიშნე ამ დროს. ეხლა ხედავთ Black Shark-ის gameplay-ს. ამ შემთხვევაში რა ხდება, ნახეთ. გვაქვს ყველაზე მთავარი ის, რაც ბევრ გეიმერს ჭირდება, არის FPS count-ი. ანუ ავტომატურად შეგვიძლია ჩავართოთ და გვეუბნება რამდენ FPS-ში თამაშობთ ამა თუ იმ მომენტში, რაც მე მგონი ბევრად უკეთესია და ბევრს ჭირდება ხოლმე თამაშის დროს. Ну, მე პირადად ვხედავ აქ, რომ ძირითადად 58 FPS-ზე დაბლა არ ჩამოსულა, რაც საკმაოდ კაი შედეგია. ეგეთივე რაღაცა სამწუხაროდ არ აქვს ჩაშენებული თვითონ Red Magic-ს, მაგრამ აქაც ახლა თვალით რაც შევნიშნე, მე მგონი იგივე სიტუაცია და 58-ზე, 56-ზე დაბლა ნამდვილად არ ჩამოვარდნილა FPS-ები. და თვითონ gameplay-ს რაც შეეხება, ძალიან სტანდარტულად არის საქმე, მაქსიმალურ გრაფიკაზე ყველაფერი ძალიან იდეალურად ართმევს თავს, რა თქმა უნდა, არ უნდა გაგვიკვირდეს ეს ყველაფერი. ჩიპსეტი ძალიან კარგად თამაშავს, ოპერატიული სრულად საკმარისია ამ ყველაფრისთვის. საერთო ჯამში გეიმინგი სრულად შესაძლებელია და ძალიან საინტერესოა და ბევრად უკეთესია, მე მგონი, ვიდრე ჩვეულებრივ smartphone-ებზე, ანუ ჩვეულებრივ flagman smartphone-ებზე. იმიტომ რომ ტელეფონი ძალიან კომფორტულადაც ის ხელში და თან არ ხურდება მაინც და მაინც, ისე როგორც სხვა smartphone-ები ხოლმე. და ნუ თვითონ Red Magic-ზე რო გადავინაცვლოთ, აქ როგორც ხედავთ, პრინციპში იგივენაერად არის საქმე, ზუსტად იგივენაერად მუშაობს ყველაფერი. უბრალოდ ერთი ის არის, რომ აი ეს ტრიგერები, რომელიც ზედა მხარეს არის, არ ვიცი, რაღაცებს დავაყენე ერთი სროლაზე, მეორე რაღაცაზე. და როგორც ხედავთ, მეგონა რომ არ ვიყენებდი, მაგრამ თურმე ვიყენებ თან საკმაოდ ხშირად, ანუ ბევრად უფრო უკეთესია, ვიდრე თვითონ ეკრანზე რაღაცის ძებნა და ისე თამაში ხოლმე. არის მეგონი ძალიან ბევრს ესეთი გადაწყვეტილება უფრო მოეწონება, ვიდრე დამატებით აქსესუარის ყიდვა და იმის დაყენება ზევიდან. მაგრამ გეიმინგი ორივეზე ისე და ისე გამეორდები, რომ სრულად იდეალურია, ძალიან კაია, მაქსიმალურ გაფართოებაზე ვთამაშობთ ყველაფერს, არანაირი FPS-ების ვარდნა და მაგდაგვარი არაფერი არ შემინიშნია. გრაფიკა შესანიშნავია ორივეზე და ორივე ძალიან სწრაფად მუშაობს, რაც ისე და ისე არ უნდა გაგვიკვირდეს ამ ორი smartphone-იდან. და მოკლედ, მოდი ახლა შევაჯამოთ ეს ორივე smartphone-ი, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი ვიდეო გამოვიდა. ახლა რა ხდება? რა თქმა უნდა, ორივე smartphone-ი გატკილია ძირითადად gaming-ზე. თუმცა gaming-ის გარდა შეგვიძლია ყველანაირი სხვა დავალება უპრობლემოდ შევასრულოთ. ფოტოების ხრივაც საკმაოდ კაი ფოტოები მივიღოთ, რა თქმა უნდა, ისეთი არა როგორც flagman smartphone-ებზე, მაგრამ საკმაოდ კაი დონეზე და ორივე თითქმის ერთნაირად იღებს ფოტოებსაც. ეკრანი ორივეზე ძალიან კაია, განახლების სიხშირე ორივეზე მინიმუმ 90 Hz, მინიმუმ 60 Hz-ია, რა თქმა უნდა, მაგრამ 90 და 154 გვაქვს თვითონ Red Magic-ზე და აქ უკვე მე მგონი ინდივიდუალური იქნება არჩევანი. შეგვიძლია შევიზნოთ Black Shark-ი და შევიზნოთ დამატებით აქსესუარები, იგივე როგორც არის გაგრილება, დამატებით ტრიგერები და ასე შემდეგ და ავაწყოთ სრული setup-ი. ან შეგვიძლია პირდაპირ Red Magic-ი შევიზნოთ, სადაც თვითონვე აქ არის თვითონ გაგრილება, ტრიგერები აქვე გვაქვს და სხვა დანარჩენი აქსესუარები შევიზნოთ, რომელიც ხო აი აქედან მაგრდება. ახ კიდე მხოლოდ აი აქედან. მოკლედ არ ვიცი, რას ფიქრობთ ახლა ამ smartphone-ზე, რომელი გიჩვენია თქვენ პირად ის დაწერეთ. მე დიდი ალბათობით ამ ორიდან არჩევანი საშუალება რომ მქონდეს, ალბათ მაინც Red Magic-ს შევიძენდი, იმიტომ რომ უფრო რაღაცნაირად საინტერესო ძის ხელში და უფრო კარგად გამოიყურება ვიდრე Black Shark-ი, მაგრამ თქვენ დაწერეთ რას ფიქრობთ, მე კი დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრაში.